აი ესეთი რაღაცა. ახლდანს მაგრა ეთქონდა შეიძლება უკინდან აი ესე გამოგესვა, აქედან იქით მიგერტყა რაღაცა გაგეკეთებინა. გლეხებს ჰქონდათ საბრძოლო ნაჯახები, უფრო ფიქრობენ რომ ვიკინგებსა ჰქონდათ და ვიკინგებს არა ქართველებსაც ჰქონდათ ესეთი ნაჯახები. გლეხებს იმიტომ რომ ეს ყველაზე იაფიანი მოწყობილობა იყო რა და მე სახში შეგიძლიათ გამოგეყენებინათ, ხო? გაჭირვება მანახეო. არქეოლოგიურ გათხრებში საქართველოში ძალიან ბევრია ნაპოვნი ნაჯახიც, საბრძოლო ნაჯახიც და აი ესენიც. და შუბის პირებია უამრავი ნაპოვნი. ხმალი ღირდა ყველაზე ძვირი, იმიტომ რომ ეს იყო ნაწრთობი გამოჭედილი და ასე შემდეგ. ანუ ამითი ბრძოლა ხდებოდა ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც ჰქონდათ. თქვათ, სადმე გამოხვედით ან მარტო დარჩი ან 4 დარჩით უკვე ხმლები ამოიღე და ასე შემდეგ. თუ შუბი არ აგათ, შუბის გამოყენების შემდეგ ლახტი უკვე შენი თუ ბრძოლაში წავიდე, უარა და ეს რა ქვია, ნაჯახი. მაგრამ მაინც ბრძოლის ველს, ისა ბრძოლის ბედს წყვიტავდა წყობრის დაშლა არ დაშლა. ამიტომ